დავიწყეთ. უცნაურ რამეს გეტყვით ახლა, ნუ არ დამცინოთ, მაგრამ აი, თქვენ მინახართ კაცო. ისეთ რამეს ვყვები ეხლა, არავინ რო არ იცის. რა ინტრიგანი ამბავია ახლა ეს, ა? მაგრამ არ ეწყინებათ ახლა ის ხო არის? ვინ გითხრა შენ? საიდან იცით თქვენ ეს ამბები? არ მიხვდა. იცი რა, თქვენ მგონი ჩემზე კარგად იცით ჩემი ბიოგრაფია. მაინც მომაყოლე, ხო? საიდან იცი? არ ვიცი ეს კითხვა სპეციალურად დამისვით თუ არა, იმიტომ რომ აუ, ეს რა კაი თემა შემოაგდე. რთული შეკითხვები. აი რომ მოვკურცხლე, ნიკა. ძალიან კაი რომ ეს კითხვა დამისვით, დიდი მადლობა. ეს არასოდეს არ მithქვამს. იმაზე არც არ მისაუბრე და არ ვსაუბრობ. არ ვყვები და არ მომიყოლია, სიმართლე გითხრა, საჯაროდ არასოდეს. პირველად ვლაპარაკობ ამ ინციდენტზე. ეს არსად არ მომიყოლია და რატომღაც არ ვიცი, ეხლა ვიტყვი. ვა, რა კარგი კითხვაა, ნიკოლოზ. საიდან გაგვაქვს თქვენ ეს ინფორმაცია? მოვიწიეთ. ვაიმე დედა, ეგ კარგია რომ გამახსენე. ძალიან მაგარი კითხვა არის ეს. მადლობა რომ გეს კითხე. რა კარგია რომ ჩემი ინტერვიუები პატარ-პატარა წაკითხული გააქვთ. კი. საიდანღაც ესე იგი თქვენ ეძებთ რაღაც სხვადასხვა ინფორმაციებს, ხო? აი, ყველაზე კაი კითხვა რა. აი, ძალიან საოცარ ისტორიას გიყვართ. საიდან მიხვდით მაგას? მაგრა შემაცდინეთ. ხრუფკი ამბავია ხელოვნება, შენ არ იცი. როგორ არ იცი, გაზრდილი ხარ ხელოვნებაში. ჩემს თვალწინ ბიჭო. სიტყვა დონე ყველაფერს ამბობს. და ეს იგრძნობა შენგან. ვიშნა და ერიკა რომ მე დავთანხმებულიყავი, მაგრამ მე ძალიან დიდი პატივს ძალიან დიდი ხანია ვიჩნობთ ერთმანეთს. წლებია. მე ადამიანს ვცნობ თვალებზე. მე ვიცი ვინ არის. და არასდროს არ მეშლება. როგორ მესიმადლობა ამ სიტყვებით. დიდი მადლობა თქვენ.